ამბით მე ვარ ნატალა ფეიშენსოდან. ეს ჩემი YouTube არხია. დღევანდელ გაკვეთილში მინდა ვისაუბრო იმ შეცდომებზე, რაც არ უნდა დაუშვას დამწყებმა და გაითვალისწინოს, რა თქმა უნდა. ესე იგი, როდესაც ხარ დამწყები, არის რაღაც დეტალები, რაც აუცილებლად უნდა გაითვალისწინო იმისათვის, რომ დაუშვათ კერვის პროცესი არ იყოს დამთრგუნველი ან უფრო შრომატევადი. და ასევე, როდესაც უკვე შეკერავთ ნაწარს და დაასრულებთ, რომ არ დარჩეთ იმედ გაცრუებული. ამისათვის ამოვიწერე, რო არ გამორჩეს არაფერი, ჩავიწერე 11 შეცდომა, რომელიც არ უნდა დაუშვას დამწყებმა. ჯერ თუ არიცით, მე მაქვს ონლაინ კურსები, რომელიც არის აბსოლუტურად დამწყებთათვის. ანუ არ საჭიროებს რამის ცოდნას კერვის სფეროში. ჩვენ ვიწყებთ ნოლიდან და ამდივართ ნელ-ნელა მაღალ საფეხურებზე. ასევე, აქვე აღვნიშნავ, რომ ეს არის ონლაინ კურსები, მაგრამ ეს ონლაინ კურსები არ მოითხოვს Zoom-ში დაგეგმილ გაკვეთილებს. ეს არის უკვე წინასწარ მომზადებული ვიდეო გაკვეთილების ნუსხა, რომელიც არის დაყოფილი კურსებად. სულ არის 6 კურსი, აქედან პირველი კურსი არის უფასო, რადგან არის მოსამზადებელი კურსი. დანარჩენი არის ფასიანი და არის დაყოფილი კურსებად და კურსებში არის თითო კურსი არის დაახლოებით მინიმუმ 10-12 გაკვეთილი. 1 საათიანი, ზოგი 2 საათიანი, არა, საათნახევრიანი. ესე იგი, რა არის ჩემი ონლაინ კურსების უპირატესობა? ერთი, ის რომ არის ძალიან ბიუჯეტური. სრული კურსი ღირს მხოლოდ 250 ლარი. ორი, ის რომ არის ონლაინ კურსები და ის არ საჭიროებს Zoom-ს, არ საჭიროებს წინასწარ დაგეგმილ გაკვეთილებს. მეცადინეობ და სწავლობ მაშინ, როდესაც თქვენ გაქვთ დრო. და სამი. პირველი კურსი არის უფასო. ჩემი აზრით, მე ესე ვფიქრობ, რომ არ შეიძლება ადამიანმა კერვის შესწავლა დაიწყოს ისეთი რთული თარგების აგებით, როგორიც არის მაგალითად თუნდაც ყველაზე მარტივი თარგი ქვედაბოლო სლოპერი. ჯერ აუცილებლად უნდა ისწავლოთ კერვა, უნდა ისწავლოთ გაეცნოთ ქსოვილებს, ხელსაწყოებს, კერვა უნდა ვისწავლოთ, აუცილებლად უნდა ვისწავლოთ ყველა ის ძირითადი გვირისტები, რაც ყოველდღიურ პროექტებში გვჭირდება. ასე რომ, ამიტომ გავაკეთე პირველი კურსი უფასო. შეგიძლიათ გაიაროთ და შემდეგ უკვე გადახვიდეთ მაღალ საფეხურებზე. პირველი კურსის ლინკს ჩავაგდებ დახასიათების გრაფაში. შეგიძლიათ ნახოთ, გახსნათ და დაემატოთ პირველ უფასო კურსზე. მოდით ახლა გადავიდეთ იმ შეცდომებზე, რაც არ უნდა დაუშვას დამწყებმა. პირველი შეცდომა, რაც არ უნდა დაუშვათ, არანაირად არ დახარჯოთ ძალიან ბევრი ფული თქვენს პირველ საკერავ მანქანაზე. პირველი საკერავი მანქანა აუცილებლად უნდა იყიდოთ მარტივი, დაბალ ბიუჯეტიანი და ასევე კომფორტული. ადრე კითხულობდი ხოლმე სადღაც-სადღაც, რომ როდესაც დამწყები ითხოვდა რჩევას, რომელ საკერავ მანქანას მირჩევთ, უმრავლესობა წერდა საწარმო მანქანას. არ შეიძლება დამწყებმა დაიწყოს საწარმო მანქანით სწავლა კერვის. საწარმო მანქანა ერთი ის რომ აკეთებს მხოლოდ ერთ გვირის და რას იზამთ, როდესაც ზიგზაგის გაკეთება დაგჭირდებათ ან გაშლადი გვირისტის გაკეთება დაგჭირდებათ, როდესაც შემოკეცავთ სათავეს სპორტული შარვლისთვის და ზიგზაგით უნდა გადაკეროთ დაუშვათ. ან კიდევ სხვა, ან ყელი, ან როგორ გააკეთებ ზიგზაგს, ხომ უნდა ისწავლოთ თავიდან, როდესაც დამწყები ხარ, ზიგზაგი როგორ კეთდება. ასე რომ საწარმო მანქანას დამწყებს მე არანაირად არ ურჩევ. მეორეც, საწარმო მანქანა რომ აგერიოთ, მის დარეგულირებას ვერ შეძლებთ სპეციალისტის გარეშე. ხოლო ჩვეულებრივ მანქანებს დამწყებთათვის, რომელიც არის ძალიან მარტივად გამოასწორებთ
თუ მანქანა აირევა. მაგრამ რატო ქვია მას საწარმო მანქანა? მას საწარმო მანქანა ქვია იმიტომ, რომ ეს მანქანა გამოყენებადია საწარმოებში და არა სახლში. კი, კარგია, თუ გაქვთ იმის საშუალება, რომ იყიდოთ, go ahead, იყიდეთ. არ არის პრობლემა. მაგრამ დამწყებმა არ უნდა დაიწყოს საწარმო მანქანით შესწავლა. საწარმო მანქანა არის ძალიან ძიმე მანქანა. ძალიან კარგი, მაგრამ ძალიან ძიმე. დამწყებს უფრო რამე ლაითი ჭირდება. ასე რომ მე გირჩევთ რამე მანქანას, რომელიც ღირს 350 ლარიდან სადღაც 400-500 ლარამდე. აბსოლუტურად საკმარისია. ეს მანქანა თქვენ მოგემსახურება წლები. მაინც დაგჭირდება თქვენ მეორე საკერავი მანქანა. იმიტომ რომ როდესაც შეკერავთ ისეთ ნაწარმს, როგორიც არის ჯინსები, ყოველთვის გჭირდებათ ორი საკერავი მანქანა. ერთი ჩვეულებრივი გვირისთვის, მეორე ზედაპირული გვირისთვის, რომელსაც მე top stitching-ს ვეძახი. იმიტომ რომ ძაფებს ხوار შეცვლი წარამარა. ამიტომ დაიწყე იმ მანქანით, რომელიც არის დამწყებთათვის. კარგი, გავაგრძელოთ. აქვე აღვნიშნავ, რომ ასევე ნუ დახარჯავთ ძალიან ბევრ ფულს ქსოვილებზე. მე ვიცი, ქსოვილები არის მაცდური, შეხედავ მოგწონს, შეიგრძნობ მოგწონს, გინდა, მაგრამ აი ასეთ შემთხვევაში არასოდეს არ დახარჯოთ ძალიან ბევრი ქსოვილებისთვის. დაგეგმეთ პროექტები, რის შეკერვასაც აპირებთ, დაუშვათ პირველი 4-5 პროექტი. დაუშვათ პირველი 4-5 პროექტი, მინდა შევკერო ქვედაბოლო, ზედატანი, შარვალი, პიჯაკი და ასე შემდეგ. დავწე რამდენი ქსოვილი მჭირდება, რა ქსოვილი მჭირდება, ნუ ფერებს მე პრინტით იქვე რომელიც მოგეწონებათ, თუმცა დავწე რამდენი მჭირდება ქსოვილი, რა ქსოვილი მჭირდება, იქნება ეს ბამბა თუ სხვა ქსოვილი, ტრიკოტაჟი თუ ასე შემდეგ. ასევე რა დამჭირდება ამ პროექტისთვის, იქნება ეს ელოშესაკრავი, თასმები და ასე შემდეგ. ყველა პროექტს პირველი 4 პროექტი დაწერეთ, ჩამოწერეთ რა გჭირდებათ და იყიდეთ მხოლოდ და მხოლოდ ის ქსოვილები. თორემ ასე ძალიან ბევრ ქსოვილებს შეიძენთ, შემდეგ დაალაგებთ და უბრალოდ მერე დაგჭირდებათ უამრავი დრო იმისთვის, რომ აი ამ პროექტისთვის რომელი ქსოვილი გამოვიყენო. ანუ არჩევანი რომ გექნებათ ძალიან დიდი, ძალიან ბევრ დროს აგარჩევთ არჩევნის გაკეთება. ამიტომ გადაწყვეტეთ, დაგეგმეთ და გეგმიურად შეიძინეთ ქსოვილები. თორე მე გამიფრთხილები ხართ. ძალიან ძალიან ბევრი ქსოვილები დაგიგროვდებათ. მე შეიძლება აღარც მოგეწონოთ. ასე რომ ნუ დახარჯავ ძალიან ბევრს ქსოვილებზეც. მით უმეტეს დამწყები თუ ხართ. არასოდეს არ იყიდოთ ძვირადღირებული ქსოვილები. იმიტომ რომ დამწყები ყოველთვის უშვებს შეცდომებს და ეს ძალიან ნორმალურია. მაგრამ დაზოგეთ თანხა სხვა რაღაცეებისთვის. ეხლა ერთი ვთქვით საკერავი მანქანა, ეხლა ნომერი 2. ნომერი 2-ს მე ვეძახი დასატოვებელ ნაკერს. აი ჩემს კურსებზე ვინც არიან ჩემი მოსწავლეები, მათ უკვე იციან, რას ნიშნავს დასატოვებელი ნაკერი. ინგლისურად ამას stay stitching ქვია, ნუ ქართულად არ ვიცი რას ეძახიან, მაგრამ მე განმოვთავმე და დავარქვი დასატოვებელი ნაკერი. და რას ნიშნავს დასატოვებელი ნაკერი? რომელიც არასოდეს არ უნდა გამოტოვოთ. მაგალითად, როდესაც გამოჭრით ქსოვილს, ზედატანს, ყელთან ან ქვედაბოლოს, ქვედატანს, წელთან აუცილებლად უნდა გაუკეთოთ კიდიდან დაახლოებით 6-7 მმ-ის დაშორებით, 1 სმ შეიძლება დასატოვებელი ნაკერი, რომლის გვირისის სიგრძე უნდა იყოს სადღაც 1.2 ან 1.4, ნუ რომელიც აქვს თქვენ მანქანას. ანუ სტანდარტული არ უნდა იყოს, სტანდარტულზე ნაკლები უნდა იყოს აუცილებლად. და რისთვის გვჭირდება ეს დასატოვებელი ნაკერი? ეს დასატოვებელი ნაკერი გვჭირდება იმისათვის, რომ გამოჭრის შემდეგ ქსოვილი კარგავს სტრუქტურას და იწელება.
ქსოვილი რომ გაიწელება, მე ჩვენს საყელოს ვეღარ მოვარგებთ. ამიტომ, როგორც კი გამოჭრით ყელთან, სათავესთან და არის კიდე რაღაც ადგილები, აუცილებლად უნდა გაუკეთოთ დასატოვებელი ნაკერი. განსაკუთრებით ეს არის ყელთან და სათავესთან. ქვედა ბოლოსი ან შარვის. არასოდეს არ გამოტოვოთ დასატოვებელი ნაკერი. ყოველთვის გააკეთეთ. კი, მე ხანდახან ტოვებ ხოლმე, მაგრამ მე ხა უკვე გამოცდილება მაქვს, ვიცი როგორ უნდა მოვექცე ქსოვილს, ვიცი როგორ მივიტანო საკერა მანქანამდე ისე რომ არ გამეწელოს და ამიტომ ხანდახან ტოვებ ხოლმე. იშვიათად, მაგრამ მაინც. განსაკუთრებით არ უნდა გამოტოვო ტრიკოტაჟზე, რომელიც ისედაც წელვადია და გადაჭრის შემდეგ საერთოდ იწელება. გავაგრძელოთ. შემდეგი. ნიშნულების და ჩაჭრების გამოტოვება. ეხლა როდესაც თარგს აგებთ თქვენ თვითონ, შეიძლება sausage. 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 აი sausage. ფიშმანი. ესე იგი, არასოდეს ну, როდესაც თქვენ თვითონ აგებთ თარგს, მაშინაც კი აუცილებელია გააკეთოთ განსაკუთრებით კლავებზე და ზედატანზე ნიშნულები, რომლებიც მიგითითებთ კლავის წინა ნაწილი რომელია და უკანა ნაწილი ნომერია. რადგან ძალიან გავს ხშირად წინა და უკანა ძალიან გავს ერთმანეთს. როდესაც ნიშნულს გაუკეთებთ, არ აგერევათ. ჩემ მასწავლებლებმა ეს უკვე იციან, როგორ კეთდება, ასე რომ პრობლემა არ ექმნებათ. არასოდეს არ გამოტოვოთ, მით უმეტეს, როდესაც თქვენ მუშაობთ უკვე მზა თარგებით, ყველას აქვს ნიშნულები, ყველა მზა თარგებს აქვს ნიშნულები. ყოველთვის ყველა ნიშნული უნდა გადაიტანოთ. ეს ნიშნულები არის იმისთვის, რომ თქვენთვის უფრო მარტივი იყოს ქსოვილების ერთმანეთზე აგება, ანუ რომ გამოჭრით თარგებს, ნიშნულებს გადაუტანთ, ზოგან უნდა ჩაჭრათ, ზოგან უნდა მონიშნოთ. ესენი დაგეხმარებათ უკვე გამოჭრილი ქსოვილების აგებაში. ასე რომ არ გამოტოვოთ არასოდეს ნიშნულების გადატანა. შემდეგი არის ნემსი, საკერავი მანქანის ნემსი. ოხ, ესე იგი, მე ვიცი ხალხი, რომელიც საკერავი მანქანის ნემს არ ცვლიან თვეობით. ეს არაფრით არ შეიძლება. ერთი ის, რომ საკერავ მანქანას დაგიზიანებს, მეორე ის, რომ ქსოვილსაც დაგიზიანებს. და აუცილებლად ერთ დღესაც ჩაგიტყდებათ ნემსის წვეტი და ჩავარდება მანქანაში ცუდ ადგილას და ვეღარ ამოიღებ, შეიძლება ვერც დაინახოთ. ესე იგი, მე როგორ ვაკეთებ და როგორ არის მიზანშეწონილი? მე, როდესაც დელიკატურ პროექტებზე ვმუშაობ, პროექტის დაწყების წინ ვცვლი საკერავი მანქანის ნემს. ყოველი პროექტის დაწყების წინ. მით უმეტეს თუ ეს არის გრძელი პროექტი. როდესაც პატარა პროექტებზე ვმუშაობ, როგორიც არის ჩანთის შეკერვა ან რამე ისეთი პატარა პროექტები, დაახლოებით ყოველ სამ დღეში ვცვლი საკერავი მანქანის ნემს. როგორც ჩავლებული საკერავ მანქანაზე, ასევე ოვერლოკის მანქანაზე. არ დაგავიზეთ ოვერლოკის მანქანაზე ნემსის ხშირად შეცვლა. ოვერლოკის მანქანა არის უფრო, როგორ გითხრათ, უფრო პრეტენზიული, ვიდრე ჩვეულებრივი საკერავი მანქანა. ასე რომ ნემსის შეცვალეთ აუცილებლად ყოველი პროექტის დაწყების წინ და დაგავიწყდეთ ზომების სწორად შერჩევა, რომ ქსოვილი არ გაგიფუჭდეთ და ასევე მანქანა არ დაგიზიანდეთ. შემდეგი. ცენტრის ხაზი, რომელსაც მე ვეძახი grain lines. Ну, ინგლისურად grain line ქვია. არასოდეს არ დაგავიწყდეთ ერთი თარგზე ცენტრის ხაზის გაკეთება, მეორეც ქსოვილის გამოჭრის დროს ცენტრის ხაზის დაცვა. ცენტრის ხაზს თუ არ დაიცავთ, მიიღებთ არასწორ, როგორ გითხრათ, აი ყველა ქსოვილს აქვს რაღაცნაირად ხაზები, თუ დააკვირდებით. არის ქსოვილები, რომლებიც არის ნაქსოვი ქსოვილები. მე როდესაც ვიძახი ნაქსოვ ქსოვილებს, ეს არნიშნავს ჩხილებით ნაქსოვ ქსოვილებს. ანუ არის ქსოვილები, რომლებიც არის ნაქსოვი,
ანუ მოქსოვილია და როდესაც გაჭრით იშლება, როგორც ნაქსოვი ქსოვილი იშლება, მაგრამ არის ქსოვილები, რომლებიც ბადეზია აგებული. რომლებიც არის ბადეზია აგებული, ის ცოტა ანუ მაგას ეძახიან აუ იმე ქართულად ვერ ვიხსენებ. ერთი სიტყვით, რომელიც ბადეზი არ არის აგებული ქსოვილები, მაგას ეძახიან woven fabrics, ნაქსოვი ქსოვილები, მაგრამ ეს არ ნიშნავს ჩხილებით ნაქსოვ ქსოვილებს. აქვს ხაზები ამ ქსოვას, თუ ცენტრის ხაზს არ დაიცავ, როდესაც გამოჭრით, შეკერავთ, ჩაიცმევთ, ეს ხაზები წამოვა ირიბად. ალბათ ყველას ჰქონიათ ერთი შარვალი მაინც ნაკიდი, რომელიც იგრიხება, ანუ ეს შედის შიგნით. და სუსწორებაში ვართ ამის. სუსტად აი ეს არის, მოდის ირიბად, ცუდად. ეს იმას ნიშნავს, რომ ამ საერთოდ არ იყო დაცული ცენტრის ხაზი, ამ კიდე ცუდად იყო დაცული ცენტრის ხაზი. ასე რომ აუცილებლად დაიცავით ცენტრის ხაზი, რომ მიიღოთ სრულყოფილი ნაწარმი. What do you think, Sausage? Do you want to say anything? Come here. Come here, Sausage. Come to. Come here. Do it. I do it. Do it with what? Შემდეგი. ესე იგი, შემდეგი არის დაპრესვა. ქსოვილების დაპრესვა. ესე იგი, როგორც ჩემი მასწავლებელი იყო და ინგლისელი, sowing, processing, sowing, processing. ესე იგი, sausage გადაკერავთ, დააუთოვეთ, გადაკერავთ, დაპრესეთ. აუცილებლად გადაკერვის შემდეგ გამოიყენეთ უთო, რომ თქვენს ნაწარმს, ტანისამოს, რომელსაც ქნით, უფრო დახრეწილი გარეგნობა კონდეს და არა ისეთი, რომ დაუშვათ სახლში დამწყებმა შეკერა. ასე რომ sowing, processing, აუცილებლად. შემდეგი არის თარგები, უკვე მზა თარგები. და თუ როგორ შევაჩიოთ სწორი ზომა თარგის. ესე იგი, იქ თქვენ კონვერტზე გაქვთ მითითებული ზომები, მაგრამ ასევე ქვემოთ რომ ჩამოხვალთ, ან კონვერტზე, ან თვითონ შიგნით თარგზე იქნება აუცილებლად ესეთი გრაფა. Finished garment. დასრულებული ნაწარმი. ანუ თქვენ ყურადღება უნდა მიაქციოთ დასრულებულ ნაწარმს, რა ზომას მიიღებთ და არა რა ზომას ირჩევთ. ანუ ესენი ორივე ერთმანეთთან კავშირში უნდა იყოს აუცილებლად. ესე რომ ყურადღება მიაქციეთ ამ ორ გრაფას. Sausage. და აუცილებლად შეარჩიეთ თქვენთვის სწორი ზომა. თორე შემდეგ შეკერავთ და ან პატარა გექნებათ, ან დიდი გექნებათ. მოდით აქვე აღნიშნავ, როდესაც იწყებთ პროექტს, ყველა ქსოვილი აუცილებლად უნდა გარეცხოთ. ყველა ქსოვილს აქვს თავისი რეცხვის რეჟიმი. ამასაც ყურადღება მიაქციეთ. არის ქსოვილები, რომელსაც სარეცხვის მანქანაში ვერ გარეცხავთ, რომელიც აუცილებლად უნდა წაიღოთ და dry cleaning, ქიმწმენდაში უნდა გარეცხინოთ. მე მაგალითად დელიკატურ ქსოვილებს ყოველთვის ვარეცხინებ ქიმწმენდაში. Sausage, do you want me to open the door for you? Okey-dokey. Sausage. Sausage ძალიან უყვარს მზე და გარეთ აივანზე მზეზე წვება ხოლმე. სხვა შეიძლება Sausage ქართული არის, მის და იმიტომ ველაპარაკები ინგლისურად. და ბოლოს, giving up, ანუ თავის დანებება. მე ვიცი, რომ დამწყებთათვის კერვის სწავლა არის, როგორ გითხრათ, frustrating, ქართულად როგორ არის. ანუ შეიძლება რაღაც მომენტში მოგეჩვენოთ, რომ არა, ეს თქვენ არ გამოგდით, ან ეს თქვენ არ შეგიძლიათ. არა, ეს ასე არ არის.
ასეთ შემთხვევაში თქვენ გჭირდებათ ტაიმაუტი. ანუ ცოტა ხნით მოშორდეთ კერვას და სხვა რაღაცით დაკავდეთ და მერე ისევ დაბრუნდეთ. არ არის რთული კერვის, ნუ არ არის როგორ გითხრათ, აი ცოტა არის რთულიც, მაგრამ ერთიანობაში არ არის რთული კერვის სწავლა. უბრალოდ კერვის სწავლა უნდა დაიწყოთ სწორად. ასევე მინდა გითხრათ, რომ კერვა არის გრძელი დაუსრულებლად გრძელი პროცესი. არ გეგონოთ, რომ თქვენ ბოლომდე, ანუ ეს სულ გრძელდება, მე დღესაც ვწავლობ. მე დღესაც სულ ძიებაში ვარ. ამდენი წლის მერე მე ეხლაც ძიებაში ვარ, სულ ახლის და ახლის. მინდა აღვნიშნო იმით, რომ კერვის შესწავლა არასოდეს არ დაიწყოთ პირველი გაკვეთილიდან თარგის აგებით. ეს არის ყველაზე დიდი შეცდომა. აი, ჯერ უნდა ისწავლოთ სრულად კერვა, გააკეთოთ რამე პატარა პროექტები, რასაც ჩვენ ვაკეთებთ Fashion to Sew ჭრაკების აკადემიაში. ჯერ ვსწავლობთ კერვას პირველ უფასო კურსზე, შეგიძლიათ დაემატოთ, დახასიათების გრაფაში დავტოვებ links. ჯერ ვსწავლობთ კერვას და შემდეგ უკვე გადავდივართ თარგების აგებაზე. ასე რომ გაითვალისწინეთ და არასოდეს არ დანებდეთ. გააგრძელეთ, თქვენ ეს აუცილებლად გამოგივართ. კერვა არ არის ისეთი რთული, როგორიც ჩანს. ძალიან მარტივია. გექნებათ მომენტები, როდესაც რაღაც არ გამოგივართ, გაბრაზდებით, რაღაც ნერვები მოგეშლებათ, დაანებებთ თავს. ეს მე დღესაც მაქვს ესეთი რაღაცა. დღესაც რაღაც პროექტი გამაწვალებს, სამჯერ მომიწევს დაშლა, მაგრამ არ ვნებდები. თუ მღლის, ცოტა ხნით ესე გავწევ, სხვა რამის გავაკეთებ და მერე ისე უბრუნდები. ესე რომ როგორმე უნდა მოერგოთ ამას? კერვა შეუძლია ყველას. აბსოლუტურად ყველას შეუძლია კერვა, ისევე როგორც ხატვა. ყველა შეუძლია ხატვა, უბრალოდ სწორად უნდა დაიწყოთ ნებისმიერი რამის შესწავლა. ესე რომ სულ ეს იყო, რაზეც მინდოდა თქვენთან მესაუბრა და გეხოცებით, ყველაფერი გაითვალისწინეთ, ვინც ხართ დამწყებები. ექსპერტებზე არ ვლაპარაკობ, ექსპერტებმა უკვე იციან, როგორ რა უნდა გააკეთონ. ქსოვილის წინასწარ გარეცხვა არ გამოტოვოთ, განსაკუთრებით თუ ჯინსზე, ტილოზე და ასეთ ქსოვილებზე აპირებთ პროექტის დაგეგმას. რადგან გაურეცხავი ჯინსი რომ შეკეროთ, რომ დაასრულებთ კერვას, რომ ჩაიცმევთ, გასარეცხი რომ იქნება, როდესაც გარეცხავთ, ის აუცილებლად მოიკლებს ზომებში და შეიძლება დისკომფორტი შეგიქმნათ. ასე რომ ყველაფერი გაითვალისწინეთ და აუცილებლად გააკეთეთ ისე, როგორც მე გირჩევთ. დღეს სულ ეს იყო. მალე შევხვდებით ისევ ერთმანეთს.